ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადაცემის მეორე ნაწილში უნდა ვისაუბროთ თუ რა ტექნოლოგიური წინსვლები არსებობს პროპაგანდის გავრცელებისათვის სინამდვილეში, ანუ დეზინფორმაციის გავრცელებისათვის. ვიცით, რომ რაღაც ძალიან ბევრი რაღაც წინ მიდის ადამიანების სასიკეთოდ, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ ტექნოლოგიურ წინსვლას და საზოგადოების რაღაც ნაწილის ამ ტექნოლოგიებთან ნაკლებად ასიმილაციას იყენებენ დეზინფორმაციის გავრცელებისათვის თავის და სასიკეთოდ. ანუ ამ შემთხვევაში ბოროტებისთვის, ან ბოროტებს იყენებენ ამ ტექნოლოგიებს. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არ ვიცი, ჩვენ ეს მეტნაკლებად ეს რუსული პროპაგანდის ტაქტიკები ზე უკვე კარგად ვიმეცადინებ და სტრატეგიების და გიორგი ბუტიკაშვილი ამაში ძალიან კარგად დაგვეხმარა. ნუ პირველი არის თავდასხმა, მერე არის დაშინება, ეს არის რაღაცა ყურადღების გადატანა ერთი მოვლენიდან მეორეზე. და კიდე რა არის, აღარ ვიცი, ფაქტების დამახინჯება, ფეიქ ვიდეოების და ფოტოების, ეს გასაგებია და ვიცით, რა ხდება ტექნოლოგიებში. დათოს ამნიშნავს ერთად ვისაუბროთ ამაზე, რა თქმა უნდა, და სოფოგელავა კოსტუმურად, რომ ჩვენთან არაერთხელ იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ წარვადგენ ატლანტიკური საბჭოს DFRL-ის მკვლევარი, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. მადლობა მოწვევისთვის. ხო, ანუ იცი, ერთი რაღაც იყო, რა სხვა შეერს აი 2023 წელს კვლევა იყო ძალიან მასშტაბური, სადაც ესეთ რაღაც იყო, რომ ზოგადად ინტერნეტში, ანუ აი ეს ეგრეთ მომხმარებლების სადღაც 59% ფაქტობრივად არისო ბოტები. ანუ არ გულისხმობთ მარტო Facebook, ხო, ზოგადად ინტერნეტში, რაც ანუ პირდაპირ გაფიქრებინებს იმას, რომ რაღაცნაირად სიმულაციაში ვართ უკვე რა. მატრიცა. ხო, მართლა სიმულაცია, იმიტომ რომ შესაძაც გონია არჩევნებს ეს მეორე ადგილზე ბათილი ბიულეტენები გავიდნენ, მოკლედ რაღაც ის არის რეგიონი. ხო, რა, ანუ უკვე ვაწარმოებთ რეალურად, ანუ კი გვაქვს ეს ციფრს, თუმცა ციფრს ამყარო შეიძლება ითქვა ის სიმულაცია, იმიტომ რომ შე რო ხედავ რო იქ ადამიანები რაღაცას აზრს აფიქსირებენ სიტყვაზე, რაღაცას მეტი ლაიქი აქვს, ან მეტი დაჰავება აქვს, ეს შეიძლება იყოს უბრალოდ სიმულაცია და ამ რაღაცა ეგრეთ წოდებული ბოტებისგან, ხო? თუმცა ამის გარდა ზოგადად ეს შეიძლება სხვადასხვა რაღაც ერთების კამერული რაღაცებიც იყოს. ხო, რაღაც ლინკებს ჩაგიგდებენ და სწორად რომ გადახვიდე და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ჩვენ ვისაუბრებთ უფრო მიმართულებაზე, ხო, როგორ იყენებენ ამას, ესე ვთქვათ, თავისთვის, ხო, როგორც სოციალურ ქსელებს, ისე ზოგადად ინტერნეტს და აი ამ ხრივ უფრო სოფოკლე დეტალურად ისაუბრებს ალბათ. კი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ის ტექნოლოგიური წინსვლა, რასაც ზოგადად ადამიანები ვიყენებთ და პროგრესის ნაყოფი არის, ზუსტად ისევე იყენებენ პროპაგანდისტები ამ პროგრესის ნაყოფს და როგორც ჩვენ ვიყენებთ სოციალურ მედიას, ზუსტად ისევე მიმართავენ სხვადასხვა ტიპის მანიპულაციებს. ეს სიბევრის რაღაც აღქმა, რომ აი რომელი ტიპის ინფორმაციასთან შევდივარ ინტერაქციაში და რომ ხედავ, რომ უმეტესობა იქ ლაიქის, ჰაჰა, კომენტარი, თითქოს და ვითომე წინააღმდეგება ჩემს აზრს. ჩვენი რაღაც ფსიქიკა, მენტალობა ისე არის მოწყობილი, რომ შეიძლება ვიფიქროთ, რომ მე ვარ უმცირესობაში და აქ მე უკვე თავს რაღაც ისე გრძნობ, რომ გარიყულოთ თითქოს საზოგადოებისგან. ამიტომ არის ძალიან ბევრი სოციალური მედიის პლატფორმაზე წესი, რომ ხელოვნურად ინფორმაციის გავრცელება და ადამიანების შეცდომაში შეყვანა, რომ თითქოს შენი კონტენტი უფრო პოპულარულია ვიდრე სინამდვილეში არის. ეს არის მანიპულაცია, მანიპულირების ერთ-ერთი ტაქტიკა. და ესეთი ქსელები, ან ესეთი ბოტ ქსელები, ან ტროლების ქსელები ძირითადად იშლება როგორც წესი. ზოგადად გლობალურ ტენდენციაზე რო ვისაუბროთ, ძალიან მზარდი არის ხელოვნური ინტელექტის გამოყენება დეზინფორმაციის და პროპაგანდის გავრცელებაში. წელს 2024 წელი არის ცნობილი არჩევნებით, აი ყველგან არჩევნებია თითქმის და საქართველოს კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები მოდის და ხელოვნური ინტელექტი არის გამოყენებული პროპაგანდისტების მიერ ხშირად წინასაარჩევნო კამპანიებში, რომ კონტენტი, ტექსტები, ვიდეოები იმავე ენაზე შეიქმნას ძალიან მარტივად. ანუ ერთი დაწკაპებით შეიძლება შეიქმნას დეზინფორმაციის კონტენტი. ძალიან მოდაშია ახლა ეს გლობალური ომის პარტია, რასაც ძალიან ბევრი იყენებს. და არის რაღაცნაირად ესეთი გამოგონილი კონსპირაცია, თუმცა ეს არ არის ახალი ტექნოლოგია, ხო? ანუ ეს არის რაღაც ისეთი კლასიკური კონსპირაციული შეთქმულება, რომელიც რა ვიცი, ფრიმასონები, ხო? ანუ ეს რაღაც იმდენად არ არის ახალი, თუმცა რა თქმა უნდა, უფრო შემოვიდა ხა ნარატივში და მეინსტრიმში. ჩვენთან საქართველოს კონტექსტზე დაუბრუნდეთ, ნაკლებად ვხედავთ ასეთი ტიპის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას. ისევ გადაღეჭო ტექნიკებს მიმართავენ, ისევ ტროლების ამოქმედებას, არავთენტურ ქსელებს, Facebook-ზე მაგალითად რეკლამების გამოყენებას აქტიურად და აი ბოლო პერიოდში აპრილი, მთელი აპრილის მანძილზე სახელისუფლებო გვერდებზე $90,000-ზე მეტი დაიხარჯა რეკლამაზე. ანუ ამ ტექნიკებს რაც სადაც არსებობს, ამას მიმართავენ აქტიურად, თუმცა ის რომ თქვათ აი ხელოვნური ინტელექტი როგორ ამოვიცნოთ, როგორ გადავამოწმოთ დიპფეიკები და ასე შემდეგ, ნაკლებად ხდება ქართულ კონტექსტში პოლიტიკურ
Belze dezinformacijis gavrcelobis miznit am teknikebis gamoqanebas. Ratom ras pikrob sopo mizezi ra ari amis. Ძალიან იაფი არის რეალურად და პრიმიტიული არის ჩვენ საზოგადოებაში ფეიკების გავრცელება. აი თითქოს არც არის საჭირო რომ რესურსი დახარჯო რა სამწუხაროდ, იმიტომ რომ პროტესტის გარშემო აი ისე წამყვანი ნარატივები რა იყო ერთ იაფასიან პროპაგანდაზე. პროპაგანდა არის, იმიტომ რომ დიპფეიკები კი არის თქვა პლატფორმები, სადაც შეგიძლია შეხვიდა და უცებ რაღაც შევქნათ, მაგრამ ეს არ იქნება ისეთი ხარისხის რომ პოლიტიკური მიზნისთვის გავრცელო დეზინფორმაცია, ხო? ამიტომ ამაზე რესურსი ნაკლებად იხარჯება, იმიტომ რომ საჭიროებაც არ დგას საქართველოში. ერთ-ერთი ნარატივი, რომელიც აი აქციის დისკრედიტაციის მიზნისთვის ვრცელდებოდა ამ პროსახალისუფლებო გვერდებზე, იყო რომ აი ეს აქციები და პროტესტი კი არ არის, ეს არის LGBT მარში, ან LGBT აქტივისტები არიან წამყვანები ამ პროტესტის და ხდებოდა აი ფოტოშოპით და ფეინტით ძალიან მარტივ დონეზე პოსტერები გადაწერა ისე რომ ადამიანები შეყვანეთ შეცდომაში რომ თითქოს იქ რაღაც ისეთი ხდება რაც მათ გენდერულ თუ არ ვიცი იდენტობას შეუქმნის საფრთხეს. როდესაც ეს ახდენს რეზონირებას და მე ამას ასობით გავრცელება აქვს და 10000ობით რიჩი Facebook-ზე, იქ შენ საჭიროება აღარ გიდგას როგორც პროპაგანდისტ რომ დაჯდე და ისწავლო ახლა დიპფეიკი როგორ შექმნა და ხელოვნური ინტელექტი. თუმცა ამის საშიშროებაც გვაქვს რომ შეიძლება დადგეს ის დრო როდესაც უკვე ამასაც გამოიყენებს. ეს რეალობა გვიდგას, ანუ საქართველოს გარეთ უზარმაზარი სამყაროა, სადაც ძალიან ზარდი პრობლემა არის. ცალკეული ტექნოლოგიები უკვე იქნება, რომელიც ამის ამოცნობაა. აი მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რაიმე მაგალითი ეს ხელოვნური ინტელექტი როგორ მუშაობს. მაგალითად ომში, ომი როცა დაიწყო უკრაინაში, ორი თვის თავზე დაახლოებით დაიჰაკა ერთ-ერთი უკრაინული მედია, რუსებმა დაჰაკეს და Telegram-ზე მერე თვითონ აღიარეს და განათავსეს ზელენსკის დიპფეიკ ვიდეო, სადაც მოსახლეობას მოუწოდებდა იარაღის დაყრისკენ. ანუ ეს ახლა ომის კონტექსტში, როდესაც ემოციური ტემპერატურა ისედაც ძალიან მაღალია და ადამიანების სიცოცხლისთვის იბრძვიან, ძალიან რთულია კიდე იმაზე დახარჯო რესურსი, შენ პრეზიდენტი მართალს მოგიწოდებს თუ არა. მიუხედავად იმისა, რომ შეხედავდი, მაინც საგრძნობი იყო, რომ ეს იყო ფეიკი, დარწმუნებული ვარ, იარსებებდა საზოგადოების ნაწილი, ვისთანაც მივიდოდა ეს ემოციურად ეს ვიდეო, ხო? და თან ისევ ეს დიდი კონტექსტი უნდა გავითვლოს. ერთი რაღაცა, რომ ჩვენ ხო საუბრობთ ამ დიპფეიკზე, მაგრამ ზოგ მომბროდ არც კი იცის საერთოდ, ხო არიან მოხარებული, საერთოდ არსებობს. ხო და შესაბამისად ავტომატურად უკვე შენ ასე ვთქვათ ამ ხაფანგში გახვეული ხო უცოდ წამინდა შენ არ გაქვს ინფორმაცია რომ საერთოდ ეს არსებობს ხო ერთად რა არის ფეიკი კი ბატონო. ო, ეს არის ანუ ისეთი ტექნოლოგია და ისეთი ვიდეოების გამოყენება, სადაც ადამიანს შეიძლება ათქმევინო ან გააკეთებინო ის, რაც არ უთქვამს. ანუ ხელოვნურად აწყობილი ვიდეოა, ყავს თავისი ხმით, ვიზუალით და ყველა. რომელიც ამას აკეთებს და იმას შეიძლება მე ჩავწერო მაგალითად ვიდეო და ისე გადავადო დათოს მიმიკა, ხმა, მოძრაობა, რომ ერთ შეხედვით გეგონოს, რომ დათო საუბრობს, ხო? მაგრამ ნუ რეალურად ეს ისე არ არის. ამომცნობ ვიდეოებს, რაც შეეხება და თქვა ტექნიკებს, ისე სწრაფად ვერ ვითარდება და ტემპს ვერ მიყვება. როგორც უშუალო დიპფეიკის და ხელოვნური ინტელექტის განვითარება ჩვენ გავტესტეთ არაერთხელ ასეთი ხელსაწყოები, ისე უკრაინის მაგალითიდან პოროშენკოს ერთ ძალიან აი იმდენად აშკარა სიყალბე იყო, მაგრამ ამომცნობა ვერ ამოიცნო თქვა რომ ეს არის ადამიანის რეალურად გადაღებული ვიდეო. თუმცა მან პრობლემა რა არის კიდე ერთ სოფო რომ როდესაც ვრცელდება მსგავსი ტიპის რაღაცეები, ვიცით რომ ნუ დიდი პენეტრაცია აქვს საზოგადოებაში, დიდ რიჩს აღწევს რაღაც, მაგრამ როდესაც მსგავსი ტიპის ორგანიზაციები რომელიც ცდილობენ ამის გამოაშკარავებას, აღარ აქვს მაგას იმხელა რიჩიდან საზოგადოება უფრო მარტივად იღებს, რომ აი რაღაცა საშინელება მოხდა და აი ეს ვიდეო გავრცელდა და აი ნახე რა თქვა და ასე შემდეგ, ვიდრე ის, რომ აი დეტალური ახსნა რატო არ არის ეს სიმართლე. ამიტომ პროპაგანდასაც ჭირდება ზუსტად ეგეთი მარტივი სტეითმენტი იქნება თუ რით დაპირისპირა, რაც მესმის, რომ უფრო რთული ხდება ამ მაგალითად დიპფეიკების გამოყენების დროს. და ამიტომ პროაქტიულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ზუსტად რაღაც განათლების მიმართულებით ვიმუშაოთ და უნარების განვითარების, რომ ზოგადად საჭიროებას ხარ რაღაცების შესახებ ინფორმაცია. ეხლა სოფო მაგნიშნა რომ ომის დროს, როდესაც მთავარსარდალი გამოდის და გეუბნება იარაღი დაყარე, ძალიან რთულია მართლა იქ გაარჩიო და დაიწყო იმის განსხვავება, ეს მართალია თუ ანუ ზუსტ დროს უმიზნებენ ამასაც, ხო, რა მომენტში აკეთებ ამას, ამასაც აქვს ალბათ. აი ანუ მან სამიზნე ჩვენ არ ვართ, ვინც აი გაცვიცნობიერებული ან ამ თემებზე მუშაობს, ხო, რაღაც ნაწილი საზოგადოების რომელიც არის განათლებული, საზღვარგარეთ მიიღო განათლება ინგლისურად, შეუძლია ინფორმაციის გადამოწმება.
ეს ხალხი არ არის სამიზნედ, ხო? ჩვენ რო ვიყოთ სამიზნედ, ხადია ბევრად დახვეწილი დიპფეიკი შეიძლება და ყოფილიყო გავრცელებული, რომ ჩვენ შოუს უსულიყავთ. საჭიროებას არ ხედავენ უბრალოდ მაგის. ისეთ ხალხს ეა გათვლილი, ვინც ნაკლებად არის, თქვათ, ახლოს ტექნოლოგიებთან, ასეთ რაღაცა ტექნიკებთან და მათთვის უკვე მარტივი რაღაცა დაფოტოშოპებული ფოტოები შეიძლება. ერთი გამახსენდა, ეხა არ ვიცი, ალბათ შეესნახავდი, ერთი ფოტო იყო, რომელიღაცა მარშზე იყო რა, მე მგონი ეს ჩვენ მაისერ რაღაც უფლებების, ანუ ეკლესიის მარში რაც იყო, მოკლედ, მან იყო ესეთი ფოტო, ეს თვითონ ეგ ფოტო იყო, ესე ქონა დაწერილი და ამ ფოტოში ადამიანებს თან ევროკავშირის დროშებიც ეკავა თუ გასოს და ხიდი იყო რაღაცა ის რომელიც არ არსებობს უბრალოდ ფიზიკურად თბილისში. მეტი მეტი ხი იყო და ორი მდინარე გადიოდა. ანუ სრულიად, ანუ აბსურდი იყო, ანუ ადგილი იყო ისეთი, ანუ AI-ის ისეთი შეგ რომელიც ფიზიკურად არ არსებობს. დაში, აზრობი ორი განსხვავება, მე განსხვავება. ხო, ხო, ხო. ნიშნულოვანი რაც არის ამ პოსტს ქონდა უამრავი გაზიარება და უამრავი ლაიქი. ან იმდენი რომ რავი, აი ვერც არ მოიგინე. რა შეიძლება ჩვენ თვითონ იყოთ მაგას ხელს იმით რომ აი ეგეთ რაღაც რომ ნახავ გაკეცინება და გადააზიარებს შენ პროფაილზე როგორც ნახეთ რა. კი, მაგრამ ის კომენტარები რომლებიც ეგ ეხმარება სინამდვილეში ალგორითმს ამ ყველაფრის გავრცელებაში და ეგეც კარგად მოგესმა, მაგრამ ეს გვაფიქრებინებს იმასე რომ ანუ რამდენად ესე იგი მომხმარებელი რამდენად უყურადღებოა ხშირად, იმიტომ რომ საკუთარ ქალაქში რომელშიც დაიბადა ეს უკვე ინტერნეტსა ტექნოლოგიებსაც ხდება, ხო? აქ არის უბრალოდ იმაზე რამდენად უყურადღებიანი ხარ ზოგადად, როდესაც რაღაც აბსტრაქტული ნახატს უყურებ და შენ მაინც ამას ასოცირებ, რომ კი ეს აღიქორო შენი რეალობა, შენი ქალაქია, ეს გვაფიქრებინებს რამდენად უმარტივდებას უკვე, როდესაც აი გინდათ დიპფეიქს გამოიყენებ, გავრცელო, თან მით უმეტეს ადამიანი თუ არის მიდრეკილი მაგალითად კონკრეტულად რაღაცა მხარისკენ. აი ამის ხოლმე ისეთ მნიშვნელოვანი იყო მაგალითად აი ანტივაქსერების მომენტი რა, როდესაც სრულიად აბსურდ რაღაცა ვრცელდებოდა, მაგრამ ვისაც ელემენტალურ დონეზე ცოტა ანტივაქსერული განწყობები ჰქონდა, ან ცოტა ეჭვის თვალით უყურებდა, ამას მე იტაცებდა, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება უნდა დაკიდებოდეს რა. გლობალური ამის პარტიის კონსპირაცია ზუსტად ეგრე მუშაობს, ხო, რატო იჯერებენ ადამიანებს აბსურდულობას? ამერიკაში არის კიდევ ერთ ძალიან ცნობილი კონსპირაცია, რომ ჩიტები არ არსებობენ, დაიწყო რაღაც აი ელემენტალურ დონეზე ვიღაც ადამიანმა დაწერა და დაიწყო რაღაც ხუმრობა ამ თემაზე და არის ისაგეითიც ეგეთი. უზარმაზარი ის რაღაცა მიმდინარეობა, რომ ჩიტები არ საგობე. ანუ ეს კონსპირაციები კიდე ძალიან საინტერესო საკვლევი არის, რომ ადამიანებს გონიათ, რომ რაღაცა ფარული ინფორმაცია აქვს, რაც ხმა არიციან, მათ განსაკუთრებულობაზე მიუთითა, გონიათ, რომ რაღაც განსაკუთრებულები არიან და რაღაცა საიდუმლო ინფორმაციას ხმობენ. ხო, და ქედმაღლურათაც გიყურებენ ეგეთ ხალხი, რომ შენ მეინსტრიმ მედიას უსმენ და რაღაცა მეინსტრიმ ინფორმაციას იებ, ანუ არიცი, რომ იქ რაღაც ხმები უკვე თავენ მაგ ინფორმაციას. და ამაზე აი წინასწარი განწყობა რო გაქვს, რომ იქ რაღაცა ხდება, მე აი ზუსტად აჯდება ამ შენს განწყობებს ეს კონსპირაციები რაც შემოდის. სოფო, საინტერესო არის, აი თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლებაო ეს ვიზუალურად განსხვავდება, მიხვდეო, რომ ეს არის ფეიკი თუ ეს არის ნამდვილი. აი რა არის, როგორ შეგვიძლია რომ ამოვისნოთ და როგორ უნდა ან მოსაყოლართული უნდა შეხედო. არა, ალბათ უნდა შეხედო, მაგრამ ან თუ არსებობს თქვათ რაიმე საიტი, სადაც შეგვიძლია რომ ეს ინფორმაცია გავაგზავნოთ და იქიდან პასუხი მოგვივიდეს მართალია თუ არა, თუ ეჭვი შევიტანეთ ამ ისეთ მე. აი ესეთი საიტები არსებობს, რასაც ვამბობდი, რომ ზოგჯერ შავს და გვეუბნება რომ რაღაც შექმნილია ხელოვნურად, ზოგჯერ ვერ. ისიც წყვდება, ანუ. ხო, ვერ არ არის ჯერ ისე განვითარებული, როგორც აი დიპფეიკები ან AI ხელოვნური ინტელექტი არის გავრცელებული და ამიტომ სხვა ყოველთვის ვასწავლეთ ამ ყველაფრის გარეშე, აი რო შევხედავთ, როგორ შეიძლება რომ ამოვიცნოთ. ფოტოები, აი სახეები, როდესაც არის დაგენერირებული, სახეებს ძალიან ხშირად ტროლები იყენებენ და ბოტები, რომ აი ეგონოს ადამიანს, რომ რეალური ადამიანია და ერთ შეხედვით ა პატარა ჩარჩოში არ ჩანს და როგორც კი გაადიდებ, არის იქ რაღაც ელემენტები, რომ მიხვდები, რომ ესეთი ხის ადამიანი საერთოდ არ არსებობს და არის კომპიუტერის მიერ შექმნილი. ასე დროს ვაკვირდებით, აი დამატებითი ობიექტები, აი როგორ ხდება პიქსელი ჩდება თუ რა. მაგალითად, აი საყურე თუ არის დაგენერირებული, საყურეების რაღაცა სიმეტრიულად ერთნაირად დაგენერირება უჭერს. ერთი საყურე შეიძლება იყოს ჰაერში და ყურთან საერთოდ არ იყოს ახლოს. ან თქვა სათვალე თუ უკეთია ადამიანს, აი თითქოს შეზრდილია სათვალის ჩარჩო კანში. დეტალებში. აი ძალიან წვრილმან დეტალებს უნდა დავაკვირდეთ, ოღონდ იმდენად თვალსაჩინოა, როგორც კი დაუფიქრდებით რომ შეგვიძლია ეს ამოვიცნოთ და ასეთ რაღაცას მივაქციოთ ყურადღება, მე რომ მიხვდებით, რომ თურმე არც იმდენად რთული არ არის, არ რაღაცა დიდი ცოდნა არ გჭირდება, რომ ეს რაღაცები ამოვიცნოთ. მარტივად რო შეხედავ რაღაცას, მიხვდები, რომ რაღაცა ისე არ არის, როგორც უნდა იყოს, რა, ანუ ეგ შეგრძნება არის. აი ჩვენ რო ვისაუბრეთ, გახსოვთ ერთხელ ვისაუბრეთ სორაზე. ესე თქვათ სისტემა, აი ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ქმნის ვიდეოებს, ანუ შენ შეგრძნე დააგენდა. ხო, მახსოვს, ფილმი რო გადაიღო. ხო, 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 და ანუ მანდაც ხო ისეთი მომენტია რა, ანუ მაგასაც კი რო უყურებ, მანდაც კი შეგიძლია აღიქვა
ხარო რაღაც დეტალები მთლადისი არ არის რა და ნუ ეგრეც არ არის ჯერ გამთარებული ვიდეოში კიდევ არის რომ აი თვალების დახამხამება ესე რომ აკეთებს რაღაცას და მოძრაოს ადამიანს ან არ ახამხამებს თვალს ახლა ბუნებრივად ამასაც ვაკვირდებით ხშირად არის როდესაც ტანზე არის გადადებული თავი ან ძალიან დიდია ან რაღაცა სხვანაირად მოძრაობს ახლა გამახსენდა არ ვიცი ეგ რამდენად ფეიკი იყო პუტინის რომელიღაც გამოსვლა რო იყო მიკროფონში რო შედიოდა ხელი და გადიოდა ანუ შესაძლებელია რომ ესეც იყო გაკეთებული ეგ სტადიონზე მოედანზე როცა კონდოთ შეკრება თუ არს ომის და ომი ახალი დაწყებული რა იყო. დიდი მაგიტის ეს იყო და მიკროფონი მიკროფონში გავიდა კანში და მე ზელენსკიმ ესე გამოძრავა მიკროფონი. თავის მიკროფონი რო ეთქვა მე ნამდვილი ვარ. და დაქვა. პუტინი პუტინის დიპ ფეიკი გავრცელდა კიდე რომ ამბობდა რომ ანუ ყირიმს უბრუნებს უკრაინას და იმდენად გვინდოდა რომ ეგ დაგვეჯერებინა აი რამდენჯერმე ვუსმინე რომ ნეტა ნამდვილი იყოს და დიპ ფეიკი არ იყოს და გავდივა რომ უკრაინა საერთოდ და აი რაღაც აი როგორ მოძრაობს რა კადრი თუ რამე უჭი აი პოროშენკოს ვიდეო რო ახსენე იარაღი უჭიროს ვითომ და ეს იარაღი ცალკე მოძრაობს იმდენად არ არის ხარისხები გაკეთებული ეს პოროშენკოს ტანი ცალკე მოძრაობს ესე დეტალებს ვაკვირდებით რაც ატულად ამოსაცნობი არის როგორც კი დავაკვირდებით. აი ამაზე ერთი მაგალითი რომ აი რამდენად მარტივი არის რომ ხანდახან დავეწიოთ. ტროლებზე და ბოტებზე როგორ ლაპარაკა, როგორ ლაპარაკობდით 15-ში, 16-ში, ხო? ეს ყირიმის ანექსის მერე რაც დაიწყოს დეზინფორმაცია ონლაინ. აი ძალიან გაკვირვებულები გვისმენდნენ ყოველთვის რომ რა არის საერთოდ ეს ყალბი ანგარიშები სოციალურ მედიაში. და ხა დღეს ამ თემაზე შეიძლება ვერ ამოვიცნო იმ მომენტში, მაგრამ ცნობიერება უკვე არსებობს, ცოდნა არსებობს ნებისმიერ მოქალაქეში, სიტყვა ტროლი ბოტი მისთვის უცხო აღარ არის. ამიტომ ესე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის. როგორც კი დავუშვათ, რომ ასეთ რაღაცები შეიძლება არსებობდეს და ვიცით, რომ ასეთი манипуляციები ხდება, თუ მე ვერ ვამოწმებს, სხვას მაინც ვთხოვ, რომ აი ხო არ მატყუებენ, ან რაღაც ფეიკი ხო არ არის. ეს განსაკუთრებით. მივალთ ალბათ დიპ ფეიკებს. კი, კი, და აი განსაკუთრებით ეხა ბოლო ამბები რაც ხდება რა, ეს რუსულ კანონთან დაკავშირებით, უფრო და უფრო გააქტიურდება მაგალითად ეგრეთ წოდებული ეს ტროლები თუ ბოტები, რომლებიც ცდილობენ, რომ ვითომ აზრი შექმნან, ხო? როდესაც ხედავთ რა რაღაცა პოსტია, იქ შეესევა ხდება მათი და ნუ აფიქსირებენ ისიცაც რომელიც რაღაც სახელმწიფოს აწყობს და რაღაცა ანტიდასავლური ნარატივსაც უშვებენ და რომ გადადიხარ უბრალოდ საჭირო არის რომ უბრალოდ აი მე რაღაცა გავერთე მაგით და შევყევი რა და ყოველ იმას უკვე თითქმის უკვე ვცნობ არა ის რომ გადავიდე ანუ კომენტარის სპეციფიკიდან გამომდინარე ხდები ხოლმე ეს ტროლია თუ არა რა თუ შეიძლება ძალიან ესე თქვა რაღაცა პათეტიკური კომენტარი იყოს თითქოს ძალიან გაჩვენებული მოგეჩვენოს მაგრამ გადადიხარ და უმეტესობა ესეთი ბოტები უბრალოდ აი არაფერი არ აქვს რა ანუ ხო შეიძლება ზოგი მუშაობს იმაზე რომ რაღაც ფოტო აქვს ფეიქი რა ზოგ საკარაფერები წყავს ხო რა და ზოგ აი მაგაზეც რო არ მუშაობს რა აი ესე უბრალოდ აი დაყრილი არის ესე და ამ ბოლო დროს შევამჩნი არ ვიცი რამდენად შეგიმჩნევიათ თუ არა აი რაღაცა კომენტარს დაწერენ იქ ატყდება ჩხუბი დაპირისპირება საზოგადოებაში ორის და მერე ხრებიან იქიდან ატეხავენ ბუნდს და მერე ხრებიან პროვოკაცია საქმე მე ჩერდება გამოწევა ხო კი ხო ნუ ეგ ფაქტია რომ მაგით მუშაობს ის რომ საზოგადოებას აჩვენონ რომ აი სიტყვაზე ესე ვართ განწყობილიან რაღაც რა თითქოს მახსოვს ცოტა ხნის წინ იყო საუბარი იმაზე რომ პროფილების ვერიფიკაცია უნდა მოხდეს უნდა არა იმ ვერიფიკაციაზე არ საუბრობ რაღაც ეს რო უჩნდებათ სახეებს ასე ვთქვათ მე ვამბობ იმას რომ ყოველ ახალ პროფილს დაჭირდება რაღაცა პირადი მონაცემის შეყვანა იმისათვის რომ არ მოხდეს ამის უკონტროლო გავრცელება თუ იცით ეს ამბავი წინ დავიდა თუ არა, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად იმ ტროლბოტების ქარხანას მას შემდეგ რაც ვიცი რომ ძალიან ხშირად ხდება ყალბი ანგარიშების წაშლა, მაგრამ ხელახლა ხდება მე ახლების შექმნა. ხელახლა რო ახლების შექმნა გაუპრობლემდეთ, შესაბამისად გარკვეულწილად ეს პრობლემა გადაჭრილი იქნება, იმიტომ რომ თუ თითო აკაუნტსა თითო ანგარიშს დაჭირდება, მაგალითად პირადობის დამადასტურებელი მოწმობის ატვირთვა იქნება თუ შეყვანა, მაგ შემთხვევაში ეს პრობლემა გარკვეულწილად ვიცი რომ იყო ამაზე ცოტა ხნის წინ შემთხვევაში არ არის რა თქმა უნდა. არ არის ჯერჯერობით და ხო არ ვიცით რატო მექანიზმი იქნებოდა. ხო, რატო არის გაჩერებული? ცოტა გამოწვევებიც არის. აი რეკლამებზე მაგალითად ანონიმური დასპონსორება დეზინფორმაციის, აი თითქოს არსებობს ახლა ეს გამჭვირვალობის პოლიტიკის ფარგლებში, რომ ყველა დამფინანსებლის ინფორმაცია უნდა იყოს და ჩვენთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. იქაც ისევ არის მოცემული გვერდის სახელი. ხა პოლიტიკური აბსურდი რომ აფინანსებს რაღაცას მე კონკრეტული ინფორმაცია მჭირდება, ვინ არის ხო ასეთი ტიპის გვერდის უკან. ანუ მიუხედავად იმისა, რომ
რაღაცები მაინც თითქოს მუშაობს, სხვა ისე არ მუშაობს, როგორც გინდა რომ მუშაობდეს და ამიტომ ეგ პოლიტიკას არ მინდა რომ ისე დარჩეს როგორც ის პოლიტიკა. მაგრამ რაღაც მომენტში რესურსით ეწურება მაგტრობოტების ქარხანასაც და სპონსორებასაც და ყველაფერს გვახსოვს რომ ხშირად საუბრობთ რომ თლიანად ეს პროპაგანდისტული სტრატეგია, ტაქტიკაც ყველაფერი ჩაუვარდეთ ამასული კანონის დროს, იმიტომ რომ დაიწყეს რაღაც ორი ფეხით ევროპაში ცალფეხზე ხტუნვით არ შევალთ მილიონი რაღაცა მოცადეს LGBT პროპაგანდის ნარატივის წამოწევა წინ ყველაფერი გააკეთა და საბოლოო ჯამში მივიდნენ მაინც დაშინება, შანტაჟი რაღაც და რაღაც მომენტში უბრალოდ რო ფანტაზია გამოიყენეთ, მოდი რა ვქნათ და ამათი გზავნილები ხوار გამოვიყენოთ და გვახსოვს როგორ დააშიარეს არარუსულ კანონს კი ევროპას და კი გამჭვირვალობას ისე კარდი იყო და კახაკალაძეს ქონდა გაზრდილი მაგაზე გამახსენდა ზუსტად რომ ვიცით როგორ მხარს უჭერენ, როდესაც ეგეთი მნიშვნელოვანია, როდესაც ძალიან ბევრი დაჰაჰავება და დაცინვა მიდის ერთ პოსტზე და ძალიან დიდი რაოდენობა იყო ეს ამ კახაკალაძის ამ კონკრეტულ ქარზე. მოხდა აბსოლუტური მობილიზაცია, ის სკრინების გავრცელდა, რომ საჯარო მოხელეებსაც ჩაუგდეს, რომ თუ შეიძლება დავალაიქოთ და ასე შემდეგ და ამავდროულად დაემატა ამას ტროლბოტების ქარხანაც. მაგრამ და სპონსორება და ასე შემდეგ, ხო, ყველაფერი, მაგრამ მაინც მოხდა ისე რომ თუ არ ვწდები შეფარდება იყო რაღაც 55 თუ 60000 დაცინვა და დაჰაჰავება იყო რაღაც 40000 ლაიქსზე, იმიტომ რომ აბსოლუტური მობილიზაცია მოახდინეს და ხუმრობაც იყო რომ ახსოვს რომ ანუ ეს არის რეალური არჩევნები, ანუ მოსყიდვა, შანტაჟი, არასტორი რაღაცა ხერხების გამოყენება და მაინც ოპოზიციური ხმა ბევრად უფრო აი ეს არის უბრალოდ ის ერთობა და რაოდენობა რომელიც ნებისმიერ მანიპულაცია საბოლოო ჯამში ჯობნის. ხო და იყენებენ ამ ტაქტიკას, ამ ცნობილ 4 ტაქტიკას, მაინც ეს არის მთავარი მამოძრავებელი, რომლის გარშემოც ვითარდება სხვადასხვა დეზინფორმაციები. ანუ უბრალოდ ეს რაღაც ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარება, უბრალოდ რაღაცებს კიდე ამატებს. ერთ-ერთი ტაქტიკა, რომელსაც რუსეთი მიმართავდა აქტიურად, იყო პროპაგანდის მეთოდი, უფრო სწორად, ფაქტ-ჩეკინგის გამოყენება იარაღად. რა შეიქმნა რაღაც war on fakes არქვა Telegram-ს, ანუ ბრძოლა ფეიკებთან და თითქოს ეს რუსული Telegram არხი აკეთებდა ფაქტ-ჩეკერების ფაქტ-ჩეკინგს. არ საქართველოს სინამდვილეში მაგალითად ესეთი გვერდი გვაქვს, ჩვენ რომელს აბსოლუტურად იმავე ტაქტიკას მიმართავს, რომ თითქოს ის უსტად ისეთ ლეიბლებს უკეთებს კონტენტს, რომ ეს არის ყალბი ინფორმაცია, ეს არის რაღაც სიძულვილი სენა, ეს არის რაღაც შანტაჟი და ასე შემდეგ. ესეც კი არის გამოყენებული. ეს სოფო ხა არჩევნების პერიოდი ახლოვდება და საგრძნობლად რაღაცნაირად ცხელი და ესეთი პერიოდი გვაქვს და პროგნოზის გაკეთება შეგვიძლია, რამდენად შეიძლება ველოდეთ რაღაც ისეთ ახალ ხერხებს, ახალ პროპაგანდის რაღაცა ასე ვთქვათ დეზინფორმაციებს და ტექნოლოგიური თვალსაზრისითაც მათ ტრივიალურად არის სინამდვილეში როგორც საქმე. მესიჯები იგივე იქნება, წინასწარ თუ არის ამის უყურებთ, ეხლა ეს რაღაცა კონსერვატიული რაღაცა საფარველის რო დაიწყეს ვიცი რაღაცა დღესაც გავრცელდა ხო რაღაც ეს კადრებს ამოვჭრითო ფილმებიდან ძალიან ცდილობენ ამის ქვეშ მობილიზებას ხარჯების გადატანას სინამდვილეში. კი, კი, ხო, მათ შორის ისევე ანტიდასალური მესიჯები ხედავთ რომ არის ძალიან გაზრდილი და უკვე ოფიციალური პირებიდან გვესმის და არ არის ეს რაღაცა რიგითი პრორუსი აქტორების მხრიდან პირიქით, ანუ მაგის თქმა შეგვიძლია რომ ეს ალტინფო კონსერვატიული მოძრაობა რაღაცნაირად ჩააჩოჩოს რომ ყველა არადასალური ხმა მთლიანად თვითონ კამრებს შემოუჭირეს ასე. ხო და რო ასაც ხედავთ არის ძალიან ბევრი დასპონსორებული პოსტი და რეკლამები და ალბათ ძალიან დიდი კითხვის ნიშნით საიდან მოდის ეს თანხები და ალბათ ძალიან დიდი ალბათობით ბიუჯეტიდან ეს კიდე უფრო გაიზრდება. ძალიან მოსალოდნელი არის რომ აი დისკრედიტაციის კამპანიები ოპოზიციური პარტიების მიმართ გაიზარდოს. აი მოლდოვაში ხედავთ მაგალითად პრეზიდენტის მიმართ დიპფეიკებს არცელოს პრორუსული პროპაგანდა, ხალი პრეზიდენტია, რაღაცა სხვადასხვა ტიპის დეზინფორმაციას უცხელებენ. აი არ არის გამორიცხული რომ ეგეთი ტიპის პრიმიტიულია, დიპფეიკებსაც არ ვეძახით, ჩიპფეიკებს ვეძახით, ანუ პრიმიტიული ყალბი ვიდეოები. შეიძლება იყოს კანდიდატების წინააღმდეგ ჩვენთანაც გამოყენებული. ამ წინ არის კიდევ ბევრი თვე და ეს მეთოდები ისევ იქნება აპრობირებული. ხო, მანდის არის მართლა რომ ანუ გარდა იმისა რომ საუბრობთ ხო რაღაც კონკრეტ არის მართლა ფეიჯები რომლებიც უბრალოდ ხედავ, რა მე ძალიან ხშირად მიგდებს ხოლმე ფეიჯს რომელიც არის სახელიც კი საერთოდ გაურკვეველი, არაფრის მომცემი არ არის, მაგრამ სპონსორდ არის რა.
ანუ აშკარად ვიღაცა მიზანმიმართულად საკმაოდ დიდი თანხით აფინანსებს ამას და ეს ატარებს უბრალოდ იმ ნარატივს რა, ანუ სახელმწიფოს ნარატივს, ანტიდასავლურს და ასე შემდეგ. Da e gamartlas che rogors kiro saidan modis es tanxebi kho saidan aris es etvat ragatsa page romansas saitob daurbo kho gamjola aris davdivot zalyan didi madloba zalyan didi madloba zalyan saintereso saubristvis zarmatebebi minda gisurvet zarmatebebs gisurvet dagemshvidobebit ჩვენც სანა მაყურებელს დავამშვიდობებით კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს რომ უფრო ცოტა დრო რჩება გათამაშებამდე 18 ივნისს არის გათამაშება სადაც კოკა-კოლა აძლევს შანსს ადამიანებს რომ დაესწრონ ევროპის ჩემპიონატის ფინალს და ეს ევროპის ჩემპიონატი ორკაციანი საგზური ორკაციანი საგზური და ეს ევროპის ჩემპიონატი ჩვენთვის ნამდვილად ისტორიული არის იმიტომ რომ პირველად მოხდება რომ საქართველოს ნაკრები მიიღებს ამაში მონაწილეობას გათამაშების პირველ ეტაპზე რომელიც უკვე ჩატარდა გათამაშდა საგზური სადაც საქართველოს ნაკრების თამაშებს დაესწრებოდნენ გათამაშების წევრები ასე ვთქვათ მაგრამ ეხლა 18 ივნისს გათამაშდება ფინალის ორკაციანი საგზური ასევე იქნება PlayStation-ი, PlayStation-ის VR or კონსოლი და Samsung-ის LED ტელევიზორი და ასევე არის არაჩვეულებრივი აქსესუარები, რომელიც ფიქრობ, რომ ფეხბურთის გულშემატკივრებს გამოადგებათ და ამ სასაჩუქრე შეფუთვაში ასევე არის საკოლექციო შეფუთვა Coca-Cola-ს. მე მგონი ძალიან საინტერესო. გათამაშებაში მოგება ძალიან მონაწილეობის მიღება არის ძალიან მარტივი. მწვანე თავსახურიან Coca-Cola-ების ქვეშ არის 8 ნიშნა კოდი და თვითონ Coca-Cola-ის ეტიკეტზე დატანილი არის QR კოდი. QR კოდის შეყვანის შემთხვევაში გადავდივართ ვებსაიტზე და სადაც უბრალოდ ეს 8 ნიშნა კოდი უნდა შევიყვანოთ და თითოეული შეყვანილი 8 ნიშნა კოდი არის ერთი გათამაშების ბილეთი, რაც ზრდის თქვენს შანსს, რომ მოხვდეთ გერმანიაში ევროპის ჩემპიონატის ფინალზე. და მე შენ გჩუქნი ამ ერთ თავსახურს. კი, ლუკამ დაკრაფეხი და წავიდა და ამიტომ დარჩა თავსახურის გარეშე და ლუკას თავსახურები ამის მერე წამოვა ჩემთან. შენთან აუცილებლად. დავამშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, წარმატებულ დღეს. დაგემშვიდობებით, ფიდობია და ბედნიერ დღეს გისურვებთ ხვალამდე. ხვალამდე.